მარნეულის რაიონის სოფელ იმირში აღმოჩენილი და ძველი წელთაღრიცხვის მე-6000 წლეული დათარიღებული არქეოლოგიური მასალები ამჯერად ევრონიუსის ყურადღების ცენტრში მოექცა. ქართველი მეცნიერების მიერ გაკეთებული დასკვნით ველური ვაზი ადამიანმა პირველად საქართველოს ტერიტორიაზე მოიშინაურა და შემდეგ ვაზისგან ღვინო დაწურა. ამ მოსაზრებებს უკვე უცხოელი მკვლევარებიც იზიარებენ. თავის დროზე საერთაშორისო გამოცემა National Geographic-ი დაინტერესდა თემით, რომელმაც ქვემო ხალხში ნაპოვნ არქეოლოგიურ მასალებზე ვრცელი სტატია გამოაქვეყნა. ამჯერად ამ თემას ვრცელი სიუჟეტი მიუძღვნა ევრონიუსმა. პროექტი ქართული ვაზის და ღვინის კულტურის კვლევა, რომლის ფარგლებში ჩადარდა არქეოლოგიური კვლევა 2014 წლიდან ეროვნული მუზეუმის და ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ სოფელ იმირის ტერიტორიაზე ხორციელდება. ახლა იმირში ნაპოვნი ისტორიული ნაშთების ლაბორატორიული შესწავლა და ბიოქიმიური კვლევა მიმდინარეობს.